გამარჯობა ბეკო. ხარ? კარგი, თავად. არა, მიშავს. რაღაცა ძალიან ცხელი ამეთი დაგვემთხვა, ხო? ხო, აღარ გაიგებ. ოქტომბრის პირველებში. კი, ბატონო. წყალი კოკოლა შეგიძლია მიირთვა მაგის დროს ინტერვიუს განმავლობაში. პირველად ხარ BMG დრაივში, ხო? BMG დრაივში. BMG-ზე იმდენჯერ ვარ ნამყოფი. ხო, მაგრამ BMG დრაივში პირველად ვარ. ჩემ და გასაკვირად რომ არ მოხერხთ აქამდე. ბატონი ამირიანი ორჯერ იყო სხვადასხვა სტუმრად კი BMG დრაივის და რაღაცნაირად არ ხერხდებოდა ხოლმე. მადლობა ამ საშუალებისთვის, რომ ახლა ხარ BMG დრაივის სტუმარი. ბევრი ამბავი გაქვს მოკლედ მიმდინარეც შენი გეგმები რაღაც ნაწილობრივ შესრულებულია. მე ვგულისხმობ ორ მიმართულებას. ეს არის განათლება და ზრუნვა. პრინციპში ეს შეგვიძლია გავყოთ, ხო? შენი დღევანდელი საინვესტიციო ინტერესები. ნუ კიდე რაღაც სხვა მიმართულებითაც მაქვს, მაგრამ კი ძირითადი არის, რომლებიც ასე ვთქვათ, ახალი დაწყებული არის, ესე შეიძლება ვთქვათ. გილოცავ მონტესორის მადლობა. უკვე გახსნას ინფრასტრუქტურის გამართვას და მიღებას დასრულებულია, ხო ალბათ სწავლა დაწყებულია უკვე, ნაწილობრივ შევსებულები ვართ და კიდევ ვივსებით, რაც ძალიან მომწონს. რაც მთავარი არის, ვივსებით უკვე ეგრეთ წოდებული word of mouth-ის ანუ მუშაობს, ხო? კი, კმაყოფილი ჩვენი მომხმარებლების მიერ გავრცელებული, ასე ვთქვათ, მათი რეკომენდაციებით. რა გაიარეთ? ერთი შეიძლება იდეა კონდეს და მოგწონდეს რაღაც, მაგრამ მე რაღაც ეს მუშაობა ჭირდება. მაგრამ პირველ ასე ვთქვათ, ზრუნვის ნაწილიც და სკონდელი აღზრდის ნაწილით, ასე ვთქვათ, ჩემ ტყავზე მაქვს გამოცდილი რა და ძალიან მნიშვნელოვანი არის პირადი გამოცდილებაც და ასპირაციაც, ასე ვთქვათ, მაქედან მოვიდა. მეოთხე შვილი მყავს და მეოთხე თომა 3 წლის წინ და თომა ხო 3 წლის წინ დაიბადა და წავიდა მონტესორის ერთ-ერთი მოსწავლეა დღეს და სამივე შვილთან ეგ გამოწვევა გქონდა ეგ ერთი ყოველთვის მახსოვდა. მეორე როდესაც კორპორატულ სამსახურიდან წამოვედი ასე ვთქვათ საინვესტიციოდ ვფიქრობდი ისეთ სფეროებს, სადაც დღეს ქვეყანაში გამოწვევები არის. განათლება ბუნებრივად მანდარი, ჯანდაცვაში ყოფნა რაღაცა უკვე მეზარებოდა სიმართლეობით ტენდენციები ვიყავი, თუმცა ზრუნვის ნაწილიც რაღაც დონეზე ასოცირებული არის, მაგრამ თლად. ჯანდაცვა არ გამოდის. ჯანდაცვა არ გამოდის და დავიწყე ამ მიმართულების კვლევა ჩემ პარტნიორებთან ერთად. სკონდელ აღზრდაზე გამოვიკვლიეთ რა ხდება დღეს ბაზარზე და არ არის კარგი მდგომარეობა და რაც მთავარია, ვითი ვასწავლით და რას ვასწავლით და მანდაც საკმაოდ დიდი გამოწვევები იყო, ამიტომ გამოვიკვლიეთ რა მეთოდოლოგიები არსებობს, საერთაშორისო მეთოდოლოგიები და მონტესორი ყველაზე მეტად მოგვეწონა ყველას, იმიტომ რომ რაღაცნაირად ადამიანურადაც ახლოს არის ჩვენთან, ჩემთან და ჩემ პარტნიორებთან, იმიტომ რომ ამოცანა მთავარი აქვს, რომ აღზარდოს რაზეც ვისაუბრებ, თავისუფალი პასუხისმგებლობის, ოღონდ პასუხისმგებლობის მქონე, ცნობის მოყარე, უფლებების და ვალდებულებების ამბავია, ხო? კი, ბალანსია, მოქალაქე და ეს ძალიან მოგვეწონა და შემდეგ დავიწყეთ ამაზე მუშაობა, როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ მონტესორის მეთოდოლოგია თვითონ ღია მეთოდოლოგია არის, ანუ რა მარია მონტესორი ეს მეთოდოლოგია სწავლის შექმნა, ეს არის ვთქვათ, არ დაუპატენტებია და არ შეუზღუდია არის რა. არის ასოციაციები, რომლებიც ამზადებენ პედაგოგებს. შეუძლია აქ ნებისმიერ მოამზადოს რაღაც თანხაჭდება ბუნებრივი პედაგოგი და ეს მერე მივიდეს და რომელ ბაღში იმუშაოს, ხო? მაგრამ ჩვენ ვეძებდით, მე ძალიან კაი გამოცდილება მაქვს, განსაკუთრებით რიტეილში მქონია, როდესაც ასე ვთქვათ, ჩემს ასე ვთქვათ, პორტფელში შედიოდა ყველაზე დიდი რიტეილერი ქვეყანაში, გეფა, რომელიც GPC და ფარმადეპოს ქსელებს მართავს და იქ ფრენჩაიზების გამოცდილება საკმაოდ კარგი გქონდა, იმიტომ რომ რაც მთავარია ფრენჩაიზით ძალიან ბევრ რამეს სწავლობ, როგორ გააკეთო რაღაცები უკეთესად და რამოდენიმე ისეთი მსხვილი ფრენჩაიზის კონტრაქტი გქონდა რა და მაგაზე ვისაუბრეთ, რომ იქნება ვინმეს კონდეს სრული ფრენჩაიზი, არა მარტო პედაგოგების მომზადება, რასაც ჩვენ მეგზურებს ვეძახით, ხო? მაგას გააკეთებდის ფრენჩაიზის გარეშე. ხო, არამედ სრული ასე ვთქვათ, რომ არქიტექტურა, იქ ვენდორი ვინ ყავს, ავეჯი როგორ უნდა განალაგოს, სად უნდა იყიდო და რა თქმა უნდა, ეს აღმოვაჩინეთ ყველაზე დიდ და თავისუფალ ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ერთ-ერთი კომპანია, რომელიც ვთქვათ, ამ ფრენჩაიზს ყიდდა და
2 წლის წინამდროს ეს ფრენჩაიზი შეგიცინეთ, ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯი იქ იყო.